გამარჯობა მელორამა. მე ვარ ომა ფავორი. მე ნიგერიიდან. შემოდგომის ყვავილებს დიდებასთან მივითა ერთი შორი ოცნება მაქსავს თვალს მოცი ჩემი საქართველოს ჩამოსვლის მთავარი მიზანი იყო ის, რომ მესწავლა, რადგან მე ექიმი ვარ და გამიგრძელებინა სწავლა საქართველოში, მაგრამ მე ბევრი საინტერესო საქმიანობა, ისეთი როგორიც მუსიკა, აღმოვაჩინე აქ. არ ვიცი ბევრი ტრადიცია, მაგრამ ერთი რაც ძალიან მიყვარს არის ქართული ნაციონალური ცეკვა დაისი. როდესაც ქალი და კაცი იცვამენ სპეციალურ ფორმებს და შემდეგ ცეკვავენ ქორწილში. I love it. მე მომწონს. What I like about Georgian people is the fact ის რაც მიყვარს ქართველებში არის რომ ძალიან ნამდვილები და გახსნილები არიან უცხოელებთან. ძალიან უყვართ კონტაქტები, ურთიერთობები. როდესაც საქართველოში ჩამოვედი, ბევრი ადამიანი გავიცანი, რომელიც ძალიან თბილად შემხვდა. ასეთი დახვედრა იშვიათია, მინდა აღნიშნო. ფიქრობ, რომ საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე სტუმართმოყვარე ხალხია და ძალიან დავაფასე ეს დამოკიდებულება. Like I said earlier, როგორც ისიც ვარ ექიმი, მაგრამ ჯერჯერობით ამ პროფესიით არ მიმუშავია. ფიქრობ, რომ უფრო მუსიკას განვავითარებ. ასევე მინდა ჩემი თავი ვცადო ბიზნესში, რადგან მაინტერესებს ეს სფერო და პოლიტიკაც. ჩემთვის ხედავ ამაშიც. საქართველო ყოველთვის განაბივრებული იყო როგორც ძველი, ისე ახალი თაობის ნიჭიერი მომღერლებით და კომპოზიტორებით. მე ძალიან მიხარია, რომ ძველი სიმღერები არაა მივიწყებული და მომწონს, რომ ყოველთვის ხდება ძველის და ახლის გემოვნებიანი შერწყმა. Music is everything. Музыка ყველაფერია. Музыка არის ის, რაც გჭირდება, რაც გვაცოცხლებს და რაც გვაცლებს ძალას. მასე ვარ ძალიან პატარა ასაკიდან შეყვარებული. ის ყოველთვის იყო ჩემს გვერდით, მაშინაც როცა მიჭირდა და მჭირდებოდა და მაშინაც როცა ბედნიერი ვიყავი. ის არის ჩემი პირველი სიყვარული და ის არის ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაც, რაც მაქვს ცხოვრებაში. Melorama, მიხარხა, სამაცეთები.